ცემა, რომელიც ჯერ მკითხველს არ უნახავს და არ გაცნობია. სწორედ აი ამ რომანზე მუშაობა პაპუნა დავითაიმ 2013 წელს დაიწყო და სულ რამდენიმე დღეში 28 ოქტომბერს ერთ-ერთ გალერეაში იქნება ამ რომანის პრეზენტაცია კომიქსად გამოცემული ვეფხის ტყაოსანი. ალბათ ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ეყოლებოდა ამას, თუმცა მე პირიქით ვიძახი რომ ეს არის გადასარევი პოპულარიზაციისთვის, გაგებისთვის და კიდევ რისთვის. ისე ვიდეო უნდა ვნახოთ ხო? კაი, რომ გავერკვეთ ამ ყველაფერში. მოდი. ვინ არ ყოფილა მიჯნური, ვის არ სახმელისტებია? ვის არ უნახავს პატივი, რისთვის ვინ არ აბრუნდებია? Ару сахора кмила сумира покрепия хомичи варде куэго аравис моукрепия მომეწონა. ძალიან კარგია. ძალიან სიკარგეა. ეს ყველანაირი ის ილუსტრაციებიც და თავარი მუსიკა მე ხა მაინც ყურად მომხდა ხო, მაგრამ ძალიან მუსიკა ალბათ არ ექნება თან და უფრო საინტერესოა ილუსტრაცია ანუ კომიქსი. და მოდი სტუმრები მოვიწიოთ, სცენარის ავტორი და პროექტის სამხატვრო ხელმძღვანელი პაპუნა დავითაია და გამომცემლობის მთავარი რედაქტორი ზვიად ყარაცხელია. დღეს ჩვენი სტუმრები არიან, მოგესალმებით, ხოლმე დიდი მადლობა გადაცემისთვის. ძალიან კარგი ამბით ხართ ჩვენთან მოსული. კი ბატონო, და აი საინტერესოა ხო ესეთი ინიციატივა სიახლე აქ არის ყველაფერი აქ არის ჩვენთვისაც. ეს არის სასიგნალო ვარიანტი. აბა გაგვიზიარეთ ჩვენ შეგვაგვარდეთ. Ну ალბათ მაყურებელს ვანახე პირველ რიგში მე ვერ მოვასწარი, მაგრამ როგორც ხვდები ძალიან ბევრი კომიქს ხვანაირად აღიქვას, გონია რომ ეს არის გაშარჟებული ალბათ და შეიძლება წინააღმდეგიც ალბათ ძალიან ბევრი იყოს ამ გამოცემის, მაგრამ ეს არის ძალიან კარგი. ფილმებ გააპროტესტა? აა, ჯერჯერობით დიდი პროტესტი არ ყოფილა. Ну, ფიქრობ, ცოტა ესე ტრადიციონალისტები რაღაც თავის მოსაზრებებს იტყვიან. აა, უარ ყოფიც, მაგრამ, ну, ყველა სიახლეს თან ახლავს ეს და ამის როგორ შეიძლება მაგას. ანუ მზად ხართ. მზად ვართ მაგისთვის. აა, ну, სინამდვილეში ყოველთვის სიახლე რა, სიახლე რო იწება, ყოველთვის არიან პროტესტანტები. ამ შემთხვევაშიც ესე იქნება, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს საბოლოო მიზანი, რომ ბავშვებისთვის უფრო ხელმისაწვდომი გავხადოთ, ტინეიჯერებისთვის და არა მხოლოდ ასევე ას დასრულებით ხშირ შემთხვევაში არიცნობენ მთავარ სიუჟეტს. ანუ პოეზიის ნაწილი იმდენად დიდი არის ვეფხის ტყაოსანში, რომ ძალიან რთულია ფარავს მის სიუჟეტს და ესეთი ფორმა ბევრად უფრო ადვილი გასაგები იქნება ნებისმიერი კითხვის. ახლა ჩვენ ხედავთ ნაწილობრივ, ხო, დასურათებებს და თქვენ რომანის მიხედვით ანუ შოთა რუსთაველი თანამედროვე ეპოქაში ცხოვრობს თუ როგორ ანუ მოგზაურობა ანუ როგორ შეესაუკუნეოთ? აი, რა სიახლეებია თქვა ამ მიმართულებით ეს კითხვა? როგორც მოგახსენებათ, თვითონ გრაფიკული რომანის ფორმატი ძალიან გავს კინოს. ანუ არის ვიზუალური თხრობა ისტორიისა. შესაბამისად ბევრი რაღაც მომენტი შეიძლება ცოტა სხვანაირად ვაჩვენოთ ხოლმე, მეტად საჭიროა, საჭიროც კი არის, იმიტომ რომ აი მაგალითად შესავალი ვეფხის ტყაოსანში, როცა იწება იქ არის ესეთ ფილოსოფიური ზოგადი საუბრები, რომელიც რაღაც სივრცეში უნდა მოათავსოს, როცა შოთა რუსთაველი თვითონ თავისი მხრიდან ყვება მის სოფხედველობას და როგორ დაიწყო. ხო, ამ შემთხვევაში ეს უკვე უნდა ხატვარმა ან რეჟისორმა, ვინც ანუ ამის ვიზუალიზაციას აკეთებს, უნდა მოიფიქროს თუ რა გარემოში იქნება პოეტი ამ შემთხვევაში. ჩემ შემთხვევაში არის თბილისში, თბილისურ აივანზე დგას და თბილისში აი ხელი არ უნდა შეახო ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე და რაღაცა ხელშეუხებელია და აი თქვენ რამდენად თქვათ გზნობდით ამ თავისუფლებას მუშაობის პროცესში და თქვათ აი ექსპერიმენტებს რამდენად არ შეუშინდით ან პირიქით თქვათ ნაკლებად გარისკეთ როცა ვეფხისტყაოსანს ეხება საქმე.
Ratkma onda ciritadi sigujete jaris ruliat xeluxlebeli, ubralo tai rogorc mogaxsenet, garkveuli adgilebi, romelits ik ar aris da konkretebuli tu romelits izleva sašolebas rom tavisupleba miwanijot. Fantazias, ma im shemtkhovashi, ma magalta digi avtandilis shemtkhovashi, rotsa avtandilis personaj shemodis ik ar ari aghzerili, tu sad aris es avtandili aris. To aris ubralot rom avtandili qos paspeti, zeyamis pasalaris da rogor iqo sad iqo, ranairat unda shemo iqvano uqe ra formit. შემთხვევაში ჩვენთან არის რომ რადგან სპასპეტი იყო სამხედრო წრთნებზე არის და აი ესე შემოდის. ამ ყველაფერზე თავად თქვენი მუშაობთ თუ გეხმარა ტექსტი არალბათ რთული იყო. აი ამ დასურათების შემდეგ ტექსტუალურად გაგეფორმებინა თუ შინაარსი მოგეწოდებინათ. აი უნდა მეკითხა მე ზუსტად თქვენ მუშაობდა თქვენი გამომცემლობა ამ დაგვარსაკითხზე და რამდენად საინტერესო იყო ზუსტად გამომცემლობის სახელით მუშაობის პროცესი. ბატონოზვიათ. კი ბატონოზვიათ. Რა თქმა უნდა, უცებად უნდა ვიტყვი იმაზე, რომ ერთი კარგი რამ აქვს ყოველთვის ამ კლასიკურ მემკვიდრეობას, რომ ყველა ეპოქაში სხვადასხვა ფორმით შეიძლება გამოიცეს, წაიკითხოს მკითხველმა და ეს გრაფიკული რომანიც არის ამ უახლესი ფორმით გადმოცემული ვეფხისტყაოსთან. ჩვენ ყველას გვიყვარს და ძვირფასია შოთა რუსთაველის მიერ დაწერილი ეს გენიალური პოემა, მაგრამ პატივისცემა სწორედ იმაში გამოიხატება, რომ ყველა ეპოქაში თავისებური ფორმით უნდა წაიკითხო და უნდა გამოიცეს ფეხი ამას თქვენ ახლა და ამის საშუალებას ვეფხისტყაოსანი რა თქმა უნდა იძლევა. რას ემსახურება ზოგადად აი ამ ყველაფრის გაკეთება? რა მიზანი აქვს? პირველ ყოვლისა რა თქმა უნდა პოპულარიზაციას თვითონ ამ ნაწარმოების შემდგომ რა თქმა უნდა იმ ამბის გადმოცემას რაც რაც ვეფხისტყაოსანშია, რაც ვეფხისტყაოსანში ხდება. და ყველასთვის ამ დილმა პოეზიამ შეიძლება ითქვას, რომ დაჩრდილა ის ამბავი, რაც ვეფხისტყაოსანში. ნიუანსები მოდი ესე ვთქვა ალბათ. და ზოგადად ამბავიც ძალიან ძლიერი, კარგი სიუჟეტი აქვს ვეფხისტყაოსანს. ასევე ის კონტექსტიც უნდა ვთქვათ, რომ საქართველოში დაახლოებით 2 საუკუნოვანი გამოცდილება არსებობს ვეფხისტყაოსნის პროზაული ვერსიების მომზადების და ამ ვერსიების მომზადებასაც რა თქმა უნდა კეთილშობილი მიზანი ჰქონდა, რომ პოპულარიზაცია გაეწია ვეფხისტყაოსნისთვის, რომ უფრო მარტივად ახსაქმელი ყოფილიყო სიუჟეტი და სხვადასხვა ასაკის მკითხველისთვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი. ისეთმა პროფესიონალებმა არა, თქვენმა პროდიუსერმა თხოვა, რომ იქნებ ერთი პატარა კომიქსი გავაკეთოთ თქვენი. ვი რა მაგარია. საინტერესოა. ეს არის ნანიკაი ბოდიში გავაგზავნე შეგაწყვეტინეთ. და აი ამ პროზაულ ვერსიებს ისეთი პროფესიონალები აკეთებენ, სულ ახლახან აი ბაჩანა ბრეგვაძის მიერ გაკეთებული მომზადებული პროზაული ვერსია გამოვეცით ჩვენ მოამზადეთ. ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ფაქტია და ამ ხრივ რაღაც განსაკუთრებულ მდგომარეობაში ჩვენ არ ვართ, იმიტომ რომ თუმცა პირველია გამოცემა საქართველოში პირველია, მაგრამ იმ ხარის გასაგონად მინდა ვთქვა, რომ მსოფლიო ლიტერატურის ისეთი შედევრები და მსოფლიო ლიტერატურის ისეთი ფიგურები, ის კომიქსები, გრაფიკული რომანები შექმნა, როგორც ჰომეროსი, როგორც სერვანტესი, გოეთე, შექსპირი. რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთი ხაზია, გზაა, კარია მათი შემოქმედებისკენ, ვინც მათ დაუშვათ შემოქმედებას, დაუშვათ ბავშვობიდან ამ ფორმით გაეცნობა, შემდგომ უკვე ინტექსტებში ინტექსტები. მე ინფორმი გავეცანი, რომელიც დღემდე წარედ მახსოვს საზეპირვები, რომელიც აბსოლუტურად ჩინარსის გარეშე მაზეპირე ეს მქონოდა. აღმოსავლურ სტილშია, ხო? ერთი მე ვიცი, რომ თავიდან დაყოფილიყო ანიმაციური ვერსია ვეფხისტყაოსნის. რატომ არ შედგა ეს პროექტი, რატომ? ეს შედგება აუცილებლად 2013-ში, როცა სცენარი დავწერე უკვე ანიმაციური ფილმისთვის. მე შემდგომ წერ მისი კადრირება, ახლა ვისაც კინოსთან აქვს შეხება ტელევიზია, იცით რაც არის კადრირება. კადრირებიდან იყოს უერთი ნაბიჯი დარჩენილი უკვე გრაფიკული რომანამდე და ზოგადად მიღებული ტია. ანუ დაახლოებით ანიმაცია დიდად განსხვავებული არ იქნება რაღაც კადრირებიდან წამოვიდა მსგავსი. და ზოგადად ძალიან მიღებული ფორმა არის, ხშირად ხდება რომ გრაფიკული რომანიდან ხდება უკვე ფილმის გაკეთება, ანუ ძალიან დიდი საქმე, წინ გადადგმული ნაბიჯია, წინ წაგდებული საქმეა და ასე ვთქვათ, ჩავთვალოთ, რომ ეს არის ანიმაციის რაღაც რამდენიმე ფრაგმენტი და მოცულობით რა ხელაა ციგნი თქვენ თქვენ ეს ფრაგმენტი იქნება
Цигне плиянат икнеба 300-მდე გვერდი, 5 ნაწილად გამოიცემა, ეს ახლა რაც თქვენ ხელთ გაქვთ ეს. დიახ, ანუ აი აქ აქ წდება მომდენო ნაწილში თქვენ შეიტყობთ თუ რა თავგადასავალი გადახდა ვეფხისტყაოსანი მოყმის საძებრო წესულ ავთანდილს. ანუ უკვე აქედან გაგრძელდება ამბავი მეორე ნაწილში, ანუ მეტად ნუ ყოველი ციგნად იასევა. წეღანა იგნირების ხასიათზეც კითხეთ და ამაზეც რო გითხრათ, თქვა აი როგორ შეიქმნათ თქვენ პერსონაჟები. პერსონაჟებს რაც შეეხება, აქაც ვფიქრობ რომ იქნება და სხვადასხვაობა. თვითონ ვეფხისტყაოსნის მიხედვით არაბეთია, იქით ინდუეთია არის ანუ ხელხლებელია პერსონაჟის და ამ კუთხეს გავყევი. მაგალითად არიან ილუსტრატორები ჩვენს ხელოვნების ისტორიაში, მაგალითად ქობულაძე, რომელმაც აბსოლუტურად ქართული სახეები შექმნა. მანამდე არსებობდნენ სხვები, იგივე თავაქარაშვილი, რომლის ილუსტრაციები ყველაზე ძველია ჩვენამდე მოღწეული, ის იყო სპარსული მინიატურის სტილში. ყველა მხატვარი თავისებურად აკეთებს და გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ შოთა რუსთაველს აქვს ესეთ რაღაც ძალიან ინტერნაციონალური მსოფლიო, ანუ გლობალური ამბავი არის, არაბეთიდან დაწყებული თურქებს შედავთ, იქ ხატაელებს შედავთ, რომლებიც სავარაუდოდ ჩინელები არიან, ინდუელებს და ამავდროულად ვიფიქრე, რომ უკეთესი იქნება, რომ ესე და დათო მაჭავარიანი იყო, ვინც ბოლო დაასურათა ვეფხისტყაოსანის შარშან წინ თუ არ ვწდები კაკატუმ. გამიგია, დიახ. ხო. აუცილებლად ვიტყვი ტექსტების შესახებაც, რა თქმა უნდა, ყოველთვის არ არის ადვილი, რა თქმა უნდა, როდესაც პერსონაჟების მეტყველებაზეა საუბარი და სიტყვაზე 15-12 საუკუნის პერიოდის საქართველოს და საქართველოს ცხოვრებას ეხება. ვეცადეთ მაქსიმალურად ავტორთან ერთად რომ შეგვენარჩუნებდნენ წონასწორობა, გაუცხოებული იყოს თანამედროვე იყოს, ანუ ნებისმიერი ასაკის მკითხველისთვის გასაგები წირიც არ იყოს და თან ამასთან ჩვენ კონდეს იმის შეგრძნება რომ ეს ვეფხისტყაოსნის პერსონაჟები არის. ანუ მე რასაც გადავხედე ძალიან მარტივი ასახმელია ეს ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის 5 წლის ბავშვსაც რომ მისცე და თქვათ ბებიაჩემს ყველა ერთნაირად გაიგებს და დაინტერესდება რაც ძალიან მომწონს. პაპუნა თქვენ ბოდუკაცავთ. პაპუნა თქვენ შულებს თუ აქვთ დაკითხული უკეთ. როგორ გამოხმაურება და რეაქცია როგორია? იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ეს ყველაზე პოპულარული ციგნი იქნება ალბათ ბავშვებისთვის. ჩემი შვილი რომელიც არის 9 წლი, ანუ სამი მყავს და უცროსებისთვის შერადრე იყო და 9 წლის რომელიც არის ლიზა, მან წაიკითხა ძალიან მოეწონა და ერთული აქვს როდის გაგრძელებას როდის წაიკითხავს. აი ეს არის ყველაზე მთავარი. როდის იქნება გაგრძელება? დაახლოებით თვენახევარ ორთვეში მოხდება უკვე მუშაობთ უკვე. მოლოდინის მომენტი, მოლოდინის რეჟიმი იქნება შენარჩუნებული და ჩვენ ეტაპობრივად ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის აზრი, იმიტომ რომ პირველად აკითხებენ ხოლმე, ანახებენ მოდელს, ნებისმიერ სამუშაოს. ერთგვარ ფოკუსი უფათ აპო და მოდი ხა სხვა კითხვას დავსვამებ. სტრაუსონი ცოტათი გვერდზე გადავდოთ, კომიქსი მისი ხატვა. ეს ალბათ სპეციალურად როგორც ვიცი ლოს-ანჯელესში შეისწავლეთ, ხო? დიახ, როგორც გითხარით, დავიწყე ამის წერა აქ საქართველოში, შემდეგ 2014 წლიდან მე გადავედი საცხოვრებლად და სამუშაოდ ლოს-ანჯელესში და უკვე იქ როგორც გითხარით, ამ კადრირებიდან წავედი ამ გზით და პარალელურად. ხო, ალბათ. არ არის სხვა სპეციფიკა, მე წლების განმავლობაში კადრირებაზე მუშაობდი, ვიცით რომ განათლებით მხატვარი ვარ. და რამდენიმე კინოც მაქვს გადაღებული, აქედან გამომდინარე ძალიან ახლო იყო ჩემთვის ეს ორივე მიმართულება, უბრალოდ რომ მივედი ამაზრამდე, საკმაოდ ანუ ზედაპირული წარმოდგენა მქონდა და მე დავიწყე უფრო ღრმად შესწავლა. და აღმოჩნდა იმაზე მეტად რთული ალბათ და საინტერესო ვიდრე გეგონა. ძალიან საინტერესო აღმოჩნდა, თვითონ ინდუსტრია აღმოჩნდა ძალიან დიდი და საინტერესო. 50-იან წლებში ჰქონდა მას თავისი პიკი, ალბათ იმით აიხსნება რომ მაშინ ტელევიზია და მაგრამ ამაზე ხო მანამდე არსებობდა კომიქსის ისტორია. ხო და ნახე 50-იან წლებში. მოდი შეგაწყვეტინებ, დრო აღარ გვაქვს, ჩვენ ახალი რუბრიკა გვაქვს მაყურებელმა ის ეს ისტორიიდან. მოდი ერთად ნახოთ ზოგ რუბრიკის კომიქსის ისტორია. კომიქსი გრაფიკული ნოველაა, რომელიც გამოსახულებისა და ტექსტის კომბინაციისგან შედგება. კომიქსი ისტორიას ნახატებით ყვება. კომიქსების წინაპრებად მიიჩნევენ ტრაიანეს სვეტს რომში, რომელიც ჩვენს წელთაღრიცხვამდე 113 წელს ააგეს. სვეტი დაფარულია რელიეფური ნახატებით, რომლებიც იმპერატორის დაკიაში გამართული ბრძოლების ამბავს გადმოგვცემენ.
კომიქსების ადრეულ მაგალითებად ითვლება ეგვიპტური იეროგლიფები, ბერძნული ფრიზები, ქრისტიანული მონუსკრიპტები და ფრესკები, შუა საუკუნეების გადარჩენილი ნიმუში ბაიოს გობელენი და ასევე სიქსტის კაპელას მოხატულობა ბიბლიური სცენებით. მე-17-18 საუკუნეებში გრაფიკული ნახატები საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში შეიჭრა. ამავე პერიოდში შეიქმნა ეგრეთ წოდებული ღრუბლები გარკვეული წარწერებით, რომელთა საშუალებითაც ნახატები ალაპარაკდნენ. კომიქსების ერთ-ერთი პირველი შემქმნელია უილიამ ჰოუგართი. ჰოუგართმა მე-18 საუკუნეში მოძრავი გამოსახულებების 7 სცენა შექმნა, სახელწოდებით თანამედროვე მორალი. 1826 წელს გამოქვეყნდა გლასგოს სარკე, რომელსაც თანამედროვე კომიქსის ყველა ელემენტი ჰქონდა. პირველი ყოველკვირეული კომიქსი ელის ლოპერის არდადეგნახევარი 1867 წელს ბრიტანულ იუმორისტულ ჟურნალ ჯუდიში გამოქვეყნდა. მე-20 საუკუნის დასაწყისში კომიქსების ინდუსტრიაში ნამდვილი ბუმი დაიწყო. შეიქმნა სპეციალურად ბავშვებისთვის დახატული კომიქსები ბრიტანული დენდი და ბიანო. იმავე პერიოდში იუმორისტული კომიქსები ფართოდ გავრცელდა ამერიკაშიც. ბეტმენი, სუპერმენი, ადამიანი ობობა, ქალი კატა, ფლეში, ვანდერ ვუმენი წარმოშობი ჟურნალის ფურცლებიდან არიან. ნახატიანი მოთხრობების ეგზოტიკამ გულგრილი ვერც ჰოლივუდი დატოვა. მე-20 საუკუნის ბოლოს მკითხველის გონებაში ამოძრავებული კადრები ჰოლივუდმა საკულტო ფილმებად აქცია. The Batman. კომიქსი პოპულარული გახდა იაპონიაშიც. მანგა, იაპონური კომიქსი, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოს ჩამოყალიბდა, არა მარტო კარიკატურას, არამედ მულტფილმსაც გულისხმობდა. მანგას მიხედვით შექმნილ იაპონურ ანიმაციურ ფილმებს ანიმე ეწოდება. კომიქსები შექმნა რთულია. პირველ რიგში საჭიროა იდეა და მისი ავტორი. იდეას ხშირად ნაწარმოებად აქცევენ, კომიქსის შემთხვევაში პიესად. შემდეგ ნაწერის მიხედვით ხდება კონცეფტის შექმნა. იქნება თითოეული გმირის უამრავი სახე, ფორმა, კოსტიუმი და მათგან საუკეთესო ირჩევა. კომიქსები იხატება ხელით. თავდაპირველად მონახაზს ხატავენ, შემდეგ კი სპეციალური ტექნოლოგიით ამუქებენ. საკითხავად და სანახავად უფრო ეფექტური რომ გამოვიდეს, საჭიროა რაკურსის და პერსონაჟების სწორად განლაგება. ბოლო ეტაპია ღრუბლების დამატება, რომლებშიც ტექსტი იწერება. ნატა ბარვენაშვილს დიდი მადლობა ამ კარგი სიუჟეტისთვის და სოფიკოს აქვს სათქმელი. იცით, აბეგ რეკლამის დროს გადავხედე ახლა ამას და მე აქედან გავიგე სიუჟეტი. ხოლოთ. მე მეგონა რომ ფაზები შეხვდებოდა ვეფხისტყაოსნის და ეს ყველაფერი არაფერი არის. ანუ ჩემთვის თავარი ღირებულება ვეფხისტყაოსნის რაც იყო, აი ეს მარგალიტური წყობა ანდერძისას არის. ეს ვერ ვნახე, არ ვიცი ეს ცუდია თუ კარგია. არა, კომიქსია. აბის ტექნიკა არსებობს სპეციალური ბატონო, რამდენადაც ვიცი მე ხო? თვითონ გრაფიკული რომანის მიდგომა ესეთი არის, ასჯერ გაგონილს ერთხელ ნანახი ჯობია და ანუ ხდება სიტყვების, ვთქვათ, როდესაც სცენარს კითხულობთ, ჩვეულებრივ სცენარს, მაგალითად ინტერიერის აღწერილობას კითხულობთ სიტყვებით. ამ შემთხვევაში ამას აკეთებ და რჩება მარტო დიალოგი. Ну მარტივად ამითი ადამიანი გაიგებს სიუჟეტს. თუ დაინტერესებს უფრო ღრმად, მე აიგებს უფრო. როგორც ფილმს ისე უნდა შეგვიძლია. კარგი, დრო აღარ დაგჭათ და თუ შეიძლება გვანახეთ. და ტექნიკა აგვხსენით როგორ ხდება ამ კომიქსის ხატვა. ტექნიკა არის შემდეგი, ძირითადად არის ხოლმე ჯგუფური teamwork, ჯგუფური მუშაობა, პირველი ხდება ფანქრით დახატვა. სადაც აღინიშნება ასევე ღრუბლები, სადაც დიალოგები იქნება, შემდეგ უკვე ეს გადადის უკვე კონტურთან, სხვა ადამიანი აკეთებს როგორც ესე კონტურს და შემდეგ უკვე ფერადდება და შემდეგ ედება უკვე ეს ღრუბლი. აი ასე შეიქმნა ვეფხისტყაოსანი უკვე 2013 წლიდან დღემდე და შენი კომიქსის გმირები არიან ფატი და ლაურა. ფატი მოკლედ ხუმრობა იქიდან და კიდევ ერთხელ მაყურებელს ყველამ გაიგო. 30 ოქტომბერს შედგება აი ახალი ინოვაციას ვიტყვით, რომ ეგეთი რამ საქართველოს ჯერ არ ყოფილა ვეფხისტყაოსანი 5 ტიპისი გალერეაში მოქმედება პრეზენტაცია. ქალაქის ერთ-ერთი ერთ-ერთი გალერეაში ასე რომ ფიქრობ სახლში ხუთივე გამოცემა უნდა იყოს აუცილებლად. რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ძალიან საინტერესო თემაზე. კი, ძალიან კარგი თემი.